დინამო თბილისთან საფეხბურთო სეზონის საქართველოს თასის მოგები დაასრულა. გია გეგუჩაძემ დინამოს მეორე შეხვედრაში უხელმძღვანელად და გუნდი დაბრუნების შემდეგ პირველი ტიტული მოიგო. დავით ყიფიანის სახელობის თასის ფინალში დინამომ სამტრედიას 5-0 მოუგო. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. დინამო თბილისი საქართველოს თასის გამარჯვებულია. ეროვნული ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორმა დავით ყიფიანის სახელობის თასის ფინალში სამტრედია 5-0 დაამარცხა. გუნდმა თასი და მედლები ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელებისგან მიიღო. დინამომ ქვეყნის თასი ისტორიაში მეოთხედ მოიპოვა. რაც არ ცნობს ხალხი კომაგი, იმას ვცნობ მე. დინამომ ითამაშა ბრწყინვალე. დამსახურებულად დაეუფლა თასს. კომბინაციურად თამაშობდი და დამსახურებულადაც გავიმარჯვეთ. რა თქმა უნდა, ცვლილება შეიტანა გეგუჩაძემ.აშიც ძალიან დიდი მადლობა. აგრეთვე მინდა რომ ვახსენო წინამძღოლები, რომლებმაც აქამდე მოგიყვანეს და აღარ იყვნენ ჩვენთან. მადლობა მაგათ და პირველ რიგში ეძღვნება ეს გამარჯვება ჩვენ გულშემატკივრებს. მატჩის საუკეთესო მოთამაშე გიორგი პაპონაშვილი იყო, რომელმაც პირველივე შესაძლებლობა გამოიყენა გოლის გასატანად და საკუთარი გუნდი მე-15 წუთზე დააწინაურა. მეორე ნახევარში სამტრედიელთა კარში 4 გოლი გავიდა. 50 წუთზე 2 სხვაობა გაზარდა. ზუსტად 3 წუთში პაპონაშვილი დუბლის ავტორი გახდა. დინამოს ლეგიონერმა 68 წუთზე სამტრედიას კიდევ ერთი გოლი გაუტანა და პაპონაშვილთან ერთად დუბლი შეასრულა. მატჩის საბოლოო ანგარიში 5-0 ვოლკოვმა 87 წუთზე დააფიქსირა. სანახაობრივი თამაში გამოვიდა. ხალხმა ისე ამონა, მაყურებელმა ისე ამონა და დინამომ წარმატებით ჩამთავრდა სეზონი და ტიტულიც დავიმსახურეთ. არადამახასიათებელი ფინალისტვის ანგარიში ალბათ. ამის ალბათ გარკვეული მიზეზებიც არსებობს. ფიქრობ, მესამე გაშვებულმა გოლმა გადამწყვეტი მნიშვნელობა იქონია. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე თასის ფინალამდე ქართული ფეხბურთის ვარსკვლავთა ხეივანი ოფიციალურად გაიხსნა. სტადიონის ტერიტორიაზე ქართულ ფეხბურთელთა ვარსკვლავები განთავსდა და ასევე იმ თასების ასლები, რომლებიც ქართულ კლუბებს სხვადასხვა დროს მოუპოვებიათ. დინამო თბილისის სახელი საქართველოს თასის მფლობელთა დაფაზე მატჩის დასრულებისთანავე ამოიტვიფრა. ეს არ არის დასრულებული ვარსკვლავების ხეივანი. ჩვენ ის ორი კვირის განმავლობაში რაც მოვასწარეთ, გავაკეთეთ, სადღაც 30 ვარსკვლავი უკვე გამზადებულია, რომელიც უკვე ხვალიდან დაემატება ამ ხეივანს. დიდი სიმდიდრე შემოვიდა კიდე ქართული ფეხბურთში და მინდა კიდე ამასთან ერთად ვაღიარო, რომ ეს სიმდიდრე არა გამორიცხული, რომ ჩაიყაროს კიდე ის დიდი საფუძველი ამ სიმდიდრეში, რომ ქართული ფეხბურთი კვლავ დაუბრუნდეს დიდ ასპარეზს. ევროპის ლიგის პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე დინამო თბილისი, ბათუმის დინამო და ცხინვალი ასპარეზებს. გორის დილაკი ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე ითამაშებს.